კაკია კაჩაღი კახეთშია სასტუმრო არტ ჰოტელში ლალი მოროშკინას ვესტუმრეთ და ვაპირებ რომ დავატეროო და ბევრი რამე წავართვა ძალიან ლალდედა ლალდედა ძაღლი და მსოფლიო ჩემპიონი დამბულია ლალდედა მოვედით მოხდი დარვალო მოვედი მოვედი კარგად რაიც გადასარევი მოწყობილ ვარ გავკახელებულ ვარ ხელცარიელი მოვედი მარა მე არ წავალ აქედა ეს სამი წესი ხა ვერ გავკე მოდიხარ პირველად ხელცარიელი მოდიოდე მე ეგეთი წესი მაქვს რომ აქედან მიმაქ რაღაცეა რა кай წესი მასწავლე როგორ გამოგდი წესი თანახე რამდენი რამე უნდა წავიღო ეს გიშოვია ბაზრობიჩანდა აბა დიდი ჩანთები არ არის შეულებელი ეს აგახსენი წამიღე ბიზია მე წამიღე ეს ჩემზე კარგს რასაჭუტებ მითხარი ისეთ კომპაქტურია უცებ უცებ ჩავჯდე გავხარდება ოჯახს რომელ ოჯახშიც მე შემიყვან აჰა არ ვიცი რა მაგათ მოახერხე ხო რაცხა მოახერხე მივდივარ კაი სხვა ხა სხვა რაღაფერი არ ჩამეტევა მაგაში დასმატა რა გინდა? რაღაცა ისე დადექი აქვს, რომ კახეთში ხარ და ღვინო უნდა მოგცე ალბათ. რომელი გინდა? ორი მინდა. ერთი. შენაირი რამდენი მოდის აქ? შენაირი? მჰმ, რომი აქვს მარტო. კაი, იყოს წითელი ღვინო, კაი, კახეთია წითელი ღვინო. წითელი ღვინო იყოს პირველი. იგი მარტო. აბა. მაგაზია ზაკუსკა. ქმნები? ა? კრები. და კრები. რავი, ამდენი ყავს ერთი ოდი. გამოდი კაცო. რაღაცა გემრიელი რო. ნუ, სვალავ, გამოავე. ჩავა კოკლოზია. აჰა, რაღაცა გვინდა. ესე. მაფინი. ფუარიკი. გაგაო. კაი, კიდე შედვიძია. ნუ გასაგებია კახეთში მე მაფინი რამდენად არის კახური? მურავა, კაი კახური ნამდვილია ქაური. კაკის. დამო. წერ მეგონი ატამი. ატამის გადასარევია. აა ბატონი. ეს სწორიეს ვერა, ხო? აი, რა წადი. აი, მე ეს ფისო გინდა. და დავთავებთ, ეს ჩემი. ეს ფისო ჩემი, ეს ჩემი დირექტორია, რა სწავა, რიჩი? დაიკავე ადგილი რიჩი, დაიკავე. ოპა. და როგორ გაწესრიგე? კმრების არის, ხო? სიყვარულის ქალაქია სიგნალი. სწორად აგირჩევია ქალაქი. დიახ. ციგნები, რა ციგნებსო და შენ ციგნებსო და მამაკაცის სურნელი. ხა ესეთ ოჯახს ნუ დააქცევი. ხო, შენ კონკრეტებს ჩამეთლება შენ. შენი ციგნები კონკრეტებს. რა, დანარჩენი არ არის შენ საინტერესო. ახალი ხოლაფერი დაგიწერი. არა, ეცი რა არის? მე გამგებელი. რა გამგებელი ვერ გა. ეს პრეზიდენტის მე გამგებელზე ვწერო, რასლაბარაკო. რა ვიცი, აკეთე ხარ. ეს ყოველ პრეზიდენტი ქალბატონია და პრემიერ-მინისტრი შვენიერი. მმ, ბიჭი. მამაკაცის სურნელი. სათამაშოები ძლივს, აჰა, სათამაშოები ძალიან კარგია. რაღაცა უმანურებელი. ხო, რაღაცა მამაკაცის სურნელი და ღვინო და აქედან უნდა წავსულიყო აემან. ოჯახში კი არა. კაი, ჩვენ გვაქვს და გვაქვს ლამაზები და კარგები და დედა რამდენი შეხარო? ახლები. აი, შენი სათამაშოებია შენი? აი, მუნი გვაქვს. ხო, ჩემი. მე ვთამაშობ. ბავშვობის. არა. ახლები და კარგები ჩვენი სტუმრები. გოგოების, გოგოების სათამაშოები. გოგოშკოს. ყველა ძალიან მაგაზია. ეი, რეგელია. ბიჭებისთვის მანქანები. მანქანები, კარგია მანქანები. შეხედე როგორი ფართო ასორტიმენტი მაქვს. ამას თუ წილია გამოვართო ახლა. საწავიდე ეს კაცი. მოდი ბიჭო აქ. აი, საყაჩაღოთ არ მოსული და ქონდეს რა. დაიღე რა გავაკეთო მეკი. სათამაშოა გადასალები. ჭიათურელი ბავშვის სათამაშო. ხო, ერთი რადი ამბები. ხა. აი, აბა ფაის დასვევლები წაიღე მე, ხო სულ მიაქვს ხო? კი, რა გინდა წაიღე შენ. მომეცი ძიაჩიშტა. სამო. გაბრუნა ყველაფერი. გაგები მოთხებია. ხა საწულს ვერ წაიღე ბაქენ. ვერა უბრალოდ შე. კედლებია, ერეკლე მეორემ რო აშენა, აი მას მე ესე ვარდ. ჩვენ ქართველები. რეკლამებს მე რაფერ შეცვლე გინდა თქვა? უკეთესობისკენ არა. რა გინდა? რა ყი რამე? ეს შეჩემშვილები ხარ? რა რო მომდოთ მაღაზიაში რა გიყიდო რამე? რამე? აჰა, ჩავყაროთ? წამი.
ტელევიზორს არ მომიხსნიდე და აღარ ჩივი არაფერს. შენ ორი წუთი სადმე გადიდა. ტელევიზორს კი არა. რა გინდა? წილი მქონდა განმოფორმება. так აბა გააღარაფერი არა გაწე და წაიღე ყველაფერს. უსექსობა პატარა ქალაქში არ გაქვს? სადმე გაქვს? არ მაქვს, ერთ ცალი მაქვს და ვერ მოხდება. მე მე მოხდება. ჭიქები? ჭიქები რადგან ჭიქებს ხარ წაიღე? დოქი ლამაზი, არ ვიცი. სადა სხვა სართული არა გაქვს? იცი რა, ესე მეტი რა. კაი გეყოფ ხა, რა უნდა წაიღო ამდენი? ცოტა არის ხა ეს რომ მივიდა და ეს სათამაშოები მივიტანო ხო? ვინო მურაბა ნამცხვარი სათამაშოები თელი აბაზანის ამბავი რა გინდა გეყოფა? თოფი წაიღე თუ გინდა? და სულამ თოფი თვივლი გადაგა წაიღე ჩემი სახელობის იყო ეს თოფი. ჩემი სახელი თვივლი სულამ თოფი. კაი ჩანგალი დრო არ დათიხრ მადლობელი. მომე რამე კაი ნაკოლი არ არის არ ვინ არის ისე რა. მე ყველაფერი ხა წაიღე. პრეზიდენტის დაკონინიტები ხო არა? არფერდოჩი შეიძლება შარში არ გამახვევინო ეს ხალხი ესე რა რა გენ თითქმის აავსე მეტი რა ვქნა ახლა ე რა ახლა უკმა ყოფილი ვარ რა უნდა მოსაკაცრა რა მოგწერა გარდერობი არ გაქვს ჩემი საკუთარი ჩემიდან საწვენი არა ვერ მოგწერა ვერცე ეს სადაც ჩემი ადგილი აქვს ხედავ რა დღეში ვარ რა მოგწერა მაგას გეუბნები და მოსულიყავი სახლში თქო სახლია, დაბარა. ეს არის სახლი. აი, სახლია. მე უყურებ როგორ სახლს. აი, გარეთ არ გაქარფ. გარეთ. ოლე ხლავე. რაი კადრი? არაფერი. ტელევიზორისა ძალიან არის მიმაგრებული. ეს არის ძვი ბიჭო, ეს ინგერ. ხო აქვს ფასი. ხალალი, ლალი, ლალი. წაიში ხარ. აი, წაი, წაი. აი აზრები კონდეთ თავში თავს რომ დადებენ. ხა საბავშვო წوار წაიღე. მუღა იყურები, მაგრამ აქე შემოტრიალდი, აქე გეყობა. გეყობა. გამომაძღარი ვარ. რა გინდა? აა, შეხედე რა. შროგო ხოჯო კიდე. მიმაშები გითამა. რა, დაწია, აბა. შევკრაჯე. მეტრე გააყოლე კიდე. მაგას მიხდები მერე. აჰა. ცოტა ხანში დაგაკდება თავს. ან გაგობა, ან როგორ აღარ, ან. არა. არ მოცილებ. წვიმას აპირებს. მერე. შენ ძღშერ ბურიდან არ იყო რა. ეს მისია, შენ სასტუმროში დავსვენ. სასტუმროში. აბა სასტუმროში თუ არის. სამი სამი. ეს ფაეტონი რო დგას განეთ? ფაეტონი და კიდე კედელს მოგინდრევ, სიყნაღის. ამდენი რაღაც აღა მანქანით. როგორ წავედი? ძირეთღირებული ეს კედელია, მოგინდრევ პატარა ნაწილს. ეს ისე მე რომ გონია ინდროინდები. ეს ის არის. სოფლიოში არის მეორე და ევროპაში პირველი სიდიდით. 28 კოშკურისგან შედგება. მაშ? მადლობა მაინც. მაინც. არა, მადლობა, მადლობა. წარმატებები. მადლობა, მადლობა და ბედნიერება იმ ოჯახს, ვის ოჯახში ჩვენ შეხვალ. აბა. გამოავსე ფიქაურებას. წავარ სიგნახში გავისე. ლალის სასტუმრო მოვაშთეთ. რაც იყო, რაც არ იყო, რაღაცები, რა ვიცი. მაქსიმალური ვეცადე, რა ვიცი, ამოვიღე. ეხლა ჩემი გადაცემის სახელით. ტკბილეულს უყიდი ბავშვებისთვის, უყიდი პროდუქტს და გეზი გვაქვს ზეგვისკენ, ზეგვის ბავშთა სახლში.
აი ეს უკვე თქვენი ხება. ოგი პარტ მილეული. წამო. წამო.